სოფისა და ჰეშტეგის ერთობლი პროექტის ფრაგმენტებში დღეს ვისაუბრებ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების ცხოვრებაზე და ყოველდღიურობაზე დიდი ქალაქების მიღმა, როგორია მათი საჭიროება და მთავარი გზავნილები ამის შესახებ. მარიამ ტაგიძე გვესაუბრება. მარიამი გაგვაცნობს თავისი სიუჟეტის გმირს და ამ გმირის ყოველდღიურობას. მარიამ, მოგესალმებით. მარიამ, საღამო მშვიდობისა. მოკლედ დავაანონსე პრინციპში ჩვენ დღევანდელი საუბრის თემა, თუმცა შემდეგ გვითხრა, რატომ არის ზოგადად, რომ ვისაუბროთ იმის შესახებ, თუ რა ხდება ქალაქებს, დიდი ქალაქების მიღმა, როგორია ცხოვრება იქ, სადაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს აქვთ ნაკლები სერვისები და ნაკლები წვდომა სხვადასხვა სახის სერვისზე. და რატომ შევარჩიეთ ეს თემა დღეს ასაუბროთ პროექტის შემდეგ თემად? კიდევ ერთხელ მოგესალმებით. კარგად, ანუ სწორად აღნიშნეთ უკვე დიდსა და პატარა ქალაქებში არსებული რეალობა თუ სტატისტიკა არ არის ერთადერთი მოცემულობა, როდესაც ვსაუბრობთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების შესახებ. მნიშვნელოვანია ამ დროს გავითვალისწინოთ, თუ რა მდგომარეობაა და რა გამოცდილებით ცხოვრობენ ადამიანები დაბებსა თუ სოფლებში, რადგანაც შესაძლებელი იქ იყოს დამატებითი ყურადღება საჭირო ისეთ სერვისების ასამუშავებლად, მაგალითად როგორცაა რეაბილიტაციის ცენტრი ან დასაქმების ადგილები. რა თქმა უნდა, შეიძლება იყოს მსგავსი პრობლემები და ძირითადად არის მსგავსი პრობლემები, თუმცა შეიძლება დაბებსა და სოფლებში იყოს დამატებითი რესურსი და დამატებითი ყურადღება სხვადასხვა სფეროს მიმართ საჭირო. სწორედ ამიტომ არის მნიშვნელოვანი რომ ვისაუბროთ თუ რა რეალობაა სოფლებში და დღეს მაგალითად შემძლია ჩემი რესპონდენტის მაგალითით მოუყვე და ვაჩვენო მაგალითად კონკრეტულად სოფელ მუხაესტატეში ეტლით მოსარგებლე პირი ვალი მენაღარიშვილი როგორ ცხოვრობს და რა ბარიერები და რა პრობლემები აქვს მას, რო დავიწყოთ ასე და მიუყვეთ სახლიდან კონკრეტულ სივრცემდე და სიუჟეტში, რა თქმა უნდა, იქნება უფრო დეტალურად საუბარი აი ამ თემაზე. სანამ სიუჟეტს ნახავთ ჩვენ ამ თემაზე ჰეშტეგი ძალიან ბევრს მუშაობს და ძალიან ბევრს აკეთებს იმისთვის, რომ მინიმუმ ცნობიერება შეიცვალოს, სახელმწიფომ გააცნობიეროს საკუთარი მოვალეობები. საინტერესოა რა განსხვავება, შენ პირადად რა განსხვავება დაინახე ქალაქსა და სოფელს, აღნიშნულ სოფელს შორის? რეალურად ქალაქშიც ბევრი გამოწვევა და ერთგვარი შედარება, რო გითხრა ძალიან მოკლედ. ისო პროექტის პრაგლებში თომა კაკაბაძეს შესახებ მომზადე ვრცელი სიუჟეტი და მე მგონი გაქვს ძალიან კარგი საშუალება, რომ შეადარო თქვათ ბათუმისა და მუხაესტატეს მდგომარეობა. აი, კონკრეტულად რო ვისაუბროთ ამ ორი მაგალითით, შეიძლება ითქვას, რომ ბათუმში მოგვარებულია საზოგადოებრივი ტრანსპორტის პრობლემა. როდესაც კონკრეტულად სოფელ მუხაესტატეში ლალისთვის ეს პრობლემა კვლავ გადაუჭრელია, რადგანაც კი გზა, რომელიც მიდის სახლიდან გაჩერებამდე, არის უკვე ასფალტიანი და შეუძლია თავისუფლად გამოიაროს ეს გზა, თუმცა როდესაც მიდის გაჩერებამდე უკვე იქ ექნება პრობლემა, რადგანაც არ დადის ადაპტირებული ტრანსპორტი და უწევს ან ტაქსით მგზავრობა, ან სამარშრუტო ტაქსით და ამ შემთხვევაში მას აუცილებლად ჭირდება დამხმარე, ვინც თქვათ დაეხმარება ეტლის გადატანაში და ასე შემდეგ. ბათუმში, ბათუმის მაგალითით თუ ვიმსჯელებთ, თომას შემთხვევაში ეს პრობლემა მოგვარებულია, რადგანაც თომას ნაწილობრივ მოგვარებულია, რადგანაც თომას შეუძლია ავტობუსით მივიდეს კონკრეტულ ადგილამდე. კი, თუმცა მარიამ აქ აუცილებლად ვთქვათ ის, რომ პრობლემის მოგვარება მე პირად SMS-ის, როდესაც ნებისმიერი ავტობუსით, ნებისმიერ სამარშრუტო ნომრით თავისუფლად შეგიძლია გადაადგილება. ანუ შენ კონკრეტულად არ უნდა გაგისაზღვრონ მარშრუტები, სადაც უნდა იარო. რა თქმა უნდა, სწორედ ამიტომ ვამბობთ, რომ ეს პრობლემა არის ნაწილობრივ მოგვარებული, თუმცა ასე ლალი ასევე სწავლობს ქობულეთში, ერთ-ერთ პროფესიულ კოლეჯში და როგორც ამბობს, ქობულეთშიც არის ეს პრობლემა და ქობულეთშიც არის ქუჩების და გზის ადაპტირების პრობლემა, რომელიც რჩება პრობლემად. შეიძლება ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ის ვიდეო, რომელიც მოგვიმზადეთ, სადაც ლალი თავად საუბრობს საკუთარი გამოწვევების საჭიროებების შესახებ და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი ამ თემის შესახებ. მე ვარ ლალი მენაღარიშვილი, ცხოვრობ ქობულეთის რაიონში, სოფელ მუხაესტატეში. ამჟამად ვსწავლობ ქობულეთის საზოგადოებრივ კოლეჯში ახალ ტალღაში.
რაც ეს განმავლობაში იმის მოვლენში ვიყავი, რომ გაკეთებულიყო ეს გზა. დღეს კიდე დაახლოებით 2 კვირა თუ 3 უკვე დაგებული არის და კარგად გადავადგილდები. აქამდე ძალიან მიჭირდა გადაადგილება, იმიტომ რომ ძალიან ცუდი იყო. ქვებიანი გზა იყო. საბურავი მიფუჭდებოდა. კეთილი წყობიდან გამოდიოდა. ჩემთვის ერთადერთი მთავარი მიზანი არის, რომ სახლში არ ვიყო და ძირითადად გარეთ ვარ. სახლში ვერ ვჩერდები. ეს პრობლემა შემექნება იმაზე, რომ ადაპტირებული ტრანსპორტი არ არის საერთოდ და გადაადგილება ძალიან გამიჭირდება და უნდა დაველოდო გამვლელი ტაქსი, რომელშიც მე თვითონ გადავჭდები. შეხსადაც გამოდივარ, ველოდები გაჩერებასთან ტრანსპორტს. საზოგადოებრივს არ გულისხმობ, ტაქსს გულისხმობ, რომელიც გამიყვანს. მაგრამ დიდი ხანი ლოდინი მიწევს, იმიტომ რომ იშვიათად რომ გამოიაროს ჩემ ჩიხთან რაიმე ტაქსმა, რომელიც გამიყვანს. ამიტომ მიწევს აი ამ ხალხ გზის გამოვლა. სოფელში კი ყავს მარშუტკა ხაზის. ძალიან ბევრჯერ გავყოლილ ვარ, ოღონდ ჩემ ძმასთან ერთად, ან ვინმე დამხმარე უნდა მყავდეს, რომელიც ხელში ამიყვანს. მარშუტკაში ჩამსვამს, მე ეტლის პრობლემა არის, სად უნდა დაიდოს. ხშირ შემთხვევაში, ანუ გზავრები სადაც ჩდებიან, იქ მიწევს ეტლის ჩადება. ზოგჯერ მგზავრიც ბრასდება, მგზავრი კი რა მეც კი დისკომფორტი მექნება ჩემი ეტლით, ვიღაცა რო წუხდება, ან ვიღაცას რო ხელს უშლის, ჩემით დამოუკიდებლად, როდესაც ავალ ტრანსპორტში და არავის ხელს არ შევუშლი, ეგ იქნება ჩემთვის ყველაზე კარგი რამ. მიყვარს ქალაქ გარეთ წასვლა, რაღაცების ყიდვა და რაღაც და აი ამ რაღაცის ტრანსპორტის გამო ვერ გადავადგილდები აი ხშირად. ძალიან ბევრ სოფელში ძალიან ბევრი მეგობარი მყავს ეტლით მოსარგებლე, რომელიც ეზომდეც კი ვერ გამოდის, იმდენად გაფუჭებული არის გზები. მე მაგალითად ძალიან გამიჭირდებოდა მაღალმთიან სოფელში ცხოვრება. ხშირად დავდივარ ბებოსთან სოფელში, სადაც აი მეზობლადაც კი ვერ გადახვალ, იმდენად გაფუჭებული არის გზა. სახლე რო გამოვდივარ, ყველაზე დიდ დროს ვატარებ მაღაზიაში. როდესაც აშენეს ეს მაღაზია, ანუ სახლი და თან მაღაზია, და რო ამოვიდე და დამხვდა პანდოსი, აი გაოცებული ვიყავი, ძალიან გაოცებული. იმდენად გამიხარდა, რომ არ ვიცი, მეკონა რომ აი რაღაც სასწაული მოხდა. მართლა ძალიან მესია მომდა. ხშირ შემთხვევაში ვსარგებლობ საზოგადოებრივ ცენტრით. თუ რაიმე რჩევა, კითხვა, ან რაიმე მჭირდება, მივდივარ მან და არის ადაპტირებული და ხშირად შევდივარ ხოლმე და ვსარგებლობ. ვისურვებდი ჩემ სოფელში, რომ აი პატარა პარკი გქონდეს. აი პარკი, სადაც მეგობრებთან ერთად გავისეინებ მაინც. და არ მომიწევს ქობულეთში და ბათუმში ჩასვლა, რომ აი ბულვარიდან პარკით გავისეინოთ. ძალიან მჭირდება, რომ გადავადგილდე და არ ვიყო სხვაზე დამოკიდებული. არ ვიყო მხოლოდ ტაქსზე დამოკიდებული, რომ დაველოდო და გამიყოლოს. ვისურვებდი პატარა კაფეს. აი ამ სამ რაღაცას რა, აი ჩემი აზრით უფრო კარგი იქნება და ხშირად გარეთ გამოვალ. ნუ ხშირად გარეთ ვარ, მაგრამ მაინც უფრო გარეთ გიქნები. 2017 წლის აპრილში დავიწყე მუშაობა სოციალურ კაფე თავისუფალ სივრცეში. კარგი იყო ერთი წელი ვიმუშავე კაფეში დაახლოებით. გამოცდილება მივიღე. ძალიან კმაყოფილი ვიყავი, მაგრამ აი რაღაც ბარიერების გამო მომიწია, რომ წამოსულიყავი სოფელში. 2018 წლის შემოდგომაზე ვიყავი არჩევნებში დამკვირვებელი. ბარიერები იმდენად არ შემქნია, მაგრამ ფიქრობ, რომ მეტი გჭირდება. აი მეტი, იმიტომ რომ იყო ადამიანი რამოდენიმე, რომელიც ძალიან უცნაურად მაკვირდებოდა და ვერ იგებდა იმ ფაქტს, რომ მე რა მინდოდა ეტლით მოსარგებლეს დამკვირვებლად. ვერ ანალიზებდა ალბათ და ვერ წუდებოდა აზრს.
როდესაც აბუხსენი და ბუთხარი ჩვეულებრივად გაიგო, მაგრამ თავიდან მაინც რაღაცნაირი დამოკიდებულება ქონდა ჩემს მიმართ. შეიძლება მეც მიფიქრია და ძალიან ბევრჯერ მითქვამს, რომ მოდი ავდგები და გადავალ ბათუმში, თბილისში. რატომ? იმიტომ, რომ რეაბილიტაცია გავიარო, აი რაღაცე დავსაქმდე, სამსახური მქონდეს, თუნდაც ელემენტარული სწავლა უნივერსიტეტში ჩაბარებაზე ბევრი ჩემი მეგობარი მეკამათება, ესე რომ ვთქვათ, რომ მოდი და დაიწყე. კი, მე არ მინდა, მინდა, მაგრამ აი ამ რაღაცის გამო ვერ მივდივარ. რო წავიდე, მაშინ უნდა მუშაობდე, ხელფასი უნდა გქონდეს, რომ აი ქირის ფული გადაიხადო, იქ კომუნალური მსგავსი რაღაცები. აი ჭირდება რაღაცა, მაგრამ ვერ გადავდგი ეგნაბიჯი, რომ წავსულიყავ, იმიტომ რომ ვერ წავალ. ვუსურებ ყველა იმ ადამიანს, ვინც ეტლით გადაადგილდება და არა მარტო ეტლით, რომ სოფელი არ დატოვონ მსგავსი პრობლემების და ბარიერების გამო. პირიქით, მოვითხოვოთ და გამოსავალი ვიპოვოთ. მყავს მეგობარი, რომელიც ხშირად გარეთ ვერ გამოდის. თვითონ ეტოს ვერ მართავს. მშობლებიც კი არ ეხმარებიან, რომ გარეთ გამოიყვანონ. ალბათ ცხვენიათ თავისი შვილის, ან კიდევ გონიათ, რომ სხვა ცუდი თვალით შეხედავს, სხვა რას იტყვის. მინდა რომ ყველა გამოვიდნენ და მშობლებს მოუწოდებ, რომ გამოიყვანონ შვილები. სამარცხვინოა, არაფერი არ არის. დაინახონ ადამიანებმა, დაგვინახონ ჩვენ, რომ ჩვენც ადამიანები ვართ, ჩვენც ბევრნი ვართ. მარიამ, ნახეთ ჩვენ ეს ვიდეო და ბოლოს რაც იყო, არ მხოლოდ საკუთარი გამოწვევების და საჭიროების შესახებ საუბრობთ, ასე მეგობრის შესახებაც თქვა და თქვა, რომ ბევრ ადამიანს უხდება ასეთ ვითარებაში ცხოვრება, ყოფა. საინტერესოა თავადის რას ფიქრობს და რამდენად ჯერა იმის, რომ მომავალში ვითარება შეიცვლება და სახელმწიფო პრომეც გააკეთებს იმისთვის, რომ მათ ღირსეულ მოქალაქეებად იქცნენ საკუთარი თავი. გამომდინარე იქედან, რომ არახელსაყრელი გარემო შეიძლება იყოს უფრო ხშირად სოფლად, მშობლები თუ კონკრეტულად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები ამჯობინებენ, რომ ქალაქში წავიდნენ საცხოვრებლად. თუმცა ლალის არ სურს სოფლის დატოვება, პირიქით მას სურს, რომ ის სივრცეები გაიხსნას და დაფუძნდეს სოფელში, რაც მას სჭირდება, და ამბობს კიდეც, რომ უნდა მოვითხოვოთ ის, რაც გჭირდება და უნდა ვიცხოვროთ, უნდა შევძლოთ საზოგადოებაში ინტეგრაცია, ყოველდღიურ ცხოვრებაში ჩართულობა, და მოუწოდებს მშობლებსაც და სხვა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებსაც. მარიამ, რამდენად არის ეს აქტიურობა, მისი აქტიურობა, სხვა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების აქტიურობა, მის გარანტი, რომ თუნდაც მშობლების დამოკიდებულება შეიცვლება და როგორც ხალი ვთქვათ, მათ აღარ ექნებათ გარკვეული სახის რიდი ან შიში იმასთან დაკავშირებით, რომ გამოაჩინონ, ასე რომ ვთქვათ, საკუთარი შვილები. აქტიურობა და მსგავსი გზავნილების კიდევ და კიდევ ბევრჯერ გაშღერება არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგანაც სწორედ ასე იქნება და შეიძლება ასე იგებს ის კონკრეტული ოჯახი თუ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი, რომ მას შეუძლია ჩვეულებრივად გამოვიდეს და მიიღოს ის, რასაც იმსახურებს და რაც აუცილებელია, რომ მიიღოს. შესაბამისად, მსგავსი გზავნილები და მსგავს თემებზე სიუჟეტების მომზადება და ამ პირების აქტიურობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. მარიამ, ძალიან დიდი მადლობა ამ საუბრისთვის, ვიდეოსთვის, იმ გამოცდილებისთვის, ასევე რაც ჩვენ შენი ვიდეოს გვირმა გაგვიზიარა. მაყურებელს კი შევახსენებ, თუ იუნისეფსა ჰეშტეგის ერთობლივი პროექტის ფარგლებში ვსაუბრობდით დღეს აღნიშნული საკითხის შესახებ.